ესაში ახალი ექვსა და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ბულგარეთის პოლიცია ტერორიზმში ეჭვმიტანილის ვიდეო კადრებს ავრცელებს. აფეთქებამდე ერთი საათით ადრე აეროპორტის სათვალთვალო კამერით გადაღებულ კადრებში კარდა ჩანს ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც მოსაცდელ დარბაში მოძრაობს. ასევე პირველად ვრცელდება აფეთქებული ავტობუსის კადრები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ტერაქტი თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა, რომელსაც შეერთებულ შტატებში დაცემული ყალბი საბუთები ჰქონდა. აფეთქების შედეგად 8 ებრაელი ტურისტი დაიღუპა, 34 კი დაშავდა. ოფიციალური თელავივი ტერაქტში ირანს ადანაშაულებს. დადასტურდა, რომ ტერორისტული აქტი თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა. გამომძიებლებმა მიჩიგანის შტატის მართვის მოწმობა აღმოაჩინეს. ფედერალურ საგამოძიებო ბიუროში ჩვენმა კოლეგებმა გადაამოწმეს და დაადგინეს, რომ მოწმობა ყალბია. თავდამსხმელის ვინაობა ამ ეტაპზე უცნობია. დამასკოში გადამწყვეტი ბრძოლა დაიწყო. მეამბოხები პრეზიდენტის სასახლეს უტევენ. ოპოზიციის მტკიცები დედაქალაქის მნიშვნელოვან ნაწილს განმანთავისუფლებელი არმია აკონტროლებს და რეჟიმი დასასრულს უახლოვდება. ბრძოლა დამასკოსთვის მეხუთე დღეა გრძელდება. გავრცელებული ინფორმაციით, ბაშარ ასადის საზღვაო საკურორტო ქალაქ ლატიკაში პრეზიდენტის მეუღლეტი რუსეთში იმყოფება. პირველი ლედის მოსკოვში გამგზავრებას რუსეთში სირიის ელჩი არადასტურებს. სირიაში განვითარებული მოვლენების გამო ყოფიანანი გაეროს სწრაფი რეაგირების ჯერ მოუწოდებს უშიშროების საბჭოს დღეს ახალი რეზოლუციის პროექტზე იმსჯელებს, თუმცა რუსეთი და ჩინეთი ასადის მთავრობის წინააღმდეგ სანქციების ამოქმედებას ეწინააღმდეგებიან და ვეტოს დადებით იმუქრებიან. დღევანდელ სხდომაზე სირიაში გაეროს მისიის დახანძლივების შესახებ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. 20 ივლისს დამკვირვებლებს მანდატის ვადა ეწურებათ. კოფიანანი უშიშროების საბჭოს წევრებს ერთიანობისკენ და სირიაში სისხლის ხვრის შესაჩერებლად ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. ანანი ძალადობის ნებისმიერ ფორმას გმობს. საერთო პოზიციის მისაღწევად საბჭოს წევრ სახელმწიფოებს გადაწყვეტილების მიღებამდე კონსულტაციების გამართვას თხოვს. რუსეთის ძალა ყაზანში ადგილობრივ მუსლიმთა ლიდერი მუფთი ილდის ფაიზოვია აფეთრეს. დაჭრილი საავადმყოფოშია გადაყვანილი. დაღუპულია მუფთის მოადგილე, რომელსაც დაახლოებით იმავე დროს საკუთარ სახლთან დაესხნენ თავს. რუსეთის ანტიტერორისტული კომიტეტის განცხადებით, ტერაქტები შეიძლება უკავშირდებოდეს მუსლიმთა ლიდერის საქმიანობას, რადგან ილდის ფაიზოვი რელიგიური რადიკალიზმის გავრცელებას ეწინააღმდეგებოდა. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არცერთ ორგანიზაციას არ აუღია. სილვიო ბერლუსკონის ყოფილი სტომატოლოგი და პირადი თანაშემწე აშანტაჟებს ნიკოლ მანეტი ყოფილი პრემიერისგან მილიონ ევროს ან მის მედია ჰოლდინგში ერთ-ერთ ტელეარხზე წამყვან როლს მოითხოვს. ეს მოთხოვნები 26 წლის ლამაზმანმა ყოფილ უფროს მას შემდეგ წაუყენა, რაც მას თანამდებობის დატოვება მოსთხოვა. ნიკოლი ამჟამად ბერლუსკონის პარტიის წევრია. პოლიტიკაში იგი ექს-პრემიერის წყალობით მოხვდა და მისი სახელი ბერლუსკონის სახელის ირგვლივ აგორებულ სექსუალურ სკანდალებში ფიგურირებს. თავად სილვიო ბერლუსკონი პოლიტიკაში დაბრუნება გადაწყვეტა და 2013 წლის არჩევნებში ისევ პრემიერ-მინისტრის პოსტზე იყრის ჯენს. იაპონელმა მეცნიერებმა პირველი მცურავი რობოტი გამოიგონეს. ტექნოლოგიური ინოვაცია იაპონელ სპორტსმენებს დაეხმარება. ტოკიოს ტექნოლოგიურ ინსტიტუტში იმედი აქვთ, რომ 2016 წელს რიოს ოლიმპიადაზე რობოტი მოცურავეთა მწვრთნელის ასისტენტის ფუნქცია შეასრულებს და სინქრონული ცურვისა და წყალბურთელთა გუნდებს მოემსახურება. მოცურავე რობოტს სვამონოიდი დაარქვეს. რობოტი დაახლოებით 1 მეტრი სიმაღლისაა. Thanks to a combination of 20 independent motors, Kodlakishima admits that's many years in an environment that only არსებობს ისეთი გარემო, სადაც მხოლოდ რობოტი შეუძლია შესვლა. მაგალითად, დღეს ბევრია საუბარი ატომური ენერგიისა და ბირთვული ქარხნების შესახებ. მოცურავე რობოტი შეუძლია წყალქვეშ გადაადგილება, რადიაციულად დასხიებულ ადგილას შესვლა და სამუშაოების ჩატარება.